Adigeni's რაიონში მცხოვრები მუსლიმები მოხის სადაო შენობის წარმომავლობის დამდგენ კომისიას უნდობლობას უცხადებენ. ადგილობრივების თქმით კომისიაში მათ მიერ წარდგენილი პირები ვერ მოხვდნენ. კომისიის შემადგენლობის შეცვლის მოთხოვნით რელიგიის სახელმწიფო სააგენტოს წერილი უკვე გაეგზავნა პეტიცია სოფელ მოხედან. ეს არის თემა, რომელზეც ნათია ქენქაძე მუშაობდა. ორასი ხელმოწერა Adigeni's რაიონში მცხოვრებმა მუსლიმებმა რელიგიის სააგენტოსთან გასაგზავნად შეაგროვეს. ადგილობრივების პროტესტის მთავარი მიზეზი 11 წევრიან კომისიაში სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორისა და Adigeni's რაიონის გამგებლის შეყვანა გახდა, რომელსაც ისინი არაობიექტურობაში ადანაშაულებენ. გუბერნატორი რომელიც გვერდზე იდგა და შეისყურებდა რაის კომისიაში ჩამოსვლა. ანდა გამგებელი რაიონისა. რაის კომისიაში ჩამოსვლა მე ისინი. მაგაზე სასტიკით ნამდვილად ჩვენ საკუთრებია რომ მეგენი არ უნდა იყოს. ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების გარდა მოსახლეობისთვის კომისიის რამდენიმე წევრის მეუღებელია. მათი განცხადებით მათ მიერ შერჩეული ნდობით აღჭურვილი პირების ნაცვლად კომისიაში ახალი მუფტი ბეგლარ ქამაშიძე, მისი მოადგილე ადამ შანთაძე და სამცხე-ჯავახეთის მუფტი მამუკა ვაშაყმაძე მოხვდნენ. ბატონ ადამ შანთაძესთან ჩვენ გვაქვს კითხვები, გაგვაჩინა კითხვები, კარგი იქნება თუ მოვა და თვითონ საზოგადოებაში ხდება და გაესაუბრება. და აქედან გამომდინარე ჩვენ ცოტა ამ პიროვნების მიმართ უნდობლობას გამოვხატავთ. შესაძლებელია კომისია კიდევ უფრო გაფართოვდეს, პრობლემა არ არის, ოღონდ კომპეტენტური ადამიანები, რომლებიც მხარეს არ წარმოადგენდნენ. მუსლიმი მოსახლეობის მოთხოვნას მხარს უჭერს მუფტი მამუკა ვაშაყმაძეც, რომელიც კომისიის ერთ-ერთი წევრია. არ ვეთანხმებით ამ კომისიის არც გადაწყვეტილებას, არც კარგს არაფერს არ ველოდებით და ვაპროტესტებთ და ხელწერებს ვაგროვებთ იმისათვის, რომ ჩვენ ეს უნდა გავაპროტესტოთ და აუცილებლად ამ კომისიაში უნდა მოხვდნენ ნეიტრალური პირები. Adigeni's რაიონის გამგებლისთვის მის მიმართ წაყენებული პრეტენზიები გაუგებარია. ზაქარია ინდელაძე აცხადებს, რომ ის კომისიაში მოსახლეობის ინტერესებს წარმოადგენს. ვფიქრობ, რომ ყველა საკითხი რაც ჩემ რაიონში ხდება, ნებისმიერი საკითხი ეს უშუალოდ მეხება მე და აქ რაშუაშია ჩემი მხარედ მოხსენიება ჩემთვის გაუგებარია. რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს ხელმძღვანელი აცხადებს, რომ კომისიის დაკომპლექტების დროს კონკრეტულ პირებთან დაკავშირებით უკმაყოფილება არავის გამოუთქვამს. მისი განცხადებით ამის მიუხედავად მოსახლეობის წერილს უახლოეს ხდომაზე განიხილავენ. ისინი არიან რელიგიური ლიდერები და ახლა გამოდის რომ საკუთარი თემი არ ენდობა საკუთარ ლიდერებს თუ როგორ არის? ბუნებრივად ამას ჩვენ განვიხილავთ, კანონით დადგენილ წესით ამას ვადაში ვაცნობებთ აღნიშნულ დაინტერესებულ პირებს. ხდომა 27 დეკემბერს გაიმართება. სწორედ მაშინ გაირკვევა ჩამოყალიბდება თუ არა კომისია Adigeni's მუსლიმი მაცხოვრებლებისთვის მისაღების შემადგენლობით.